გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ ბლოქს ვიცოყონ ამ აკაუნტზე, იმიტომ ვართ. დღეს ყველა აკაუნტზე გავხსნით, ხო ვიცი, არ ვიცი რამდენს გავხსნით, დაველოდებით, დავაპაუზებთ დროსაც ხოლმე და ყველა აკაუნტზე ფრვითები უნდა დავროლოთ დღეს. პირველი აკაუნტი გვაქვს ეს და ვიწყებთ დაროლვას. მივადივართ აქ და ვროლავთ რენდომ 7 ბი და სპინი. ხო ვინ? შემდეგი მეორე ფრვითის დროა, ხო? მეორე ფრვითს ვროლავთ და აი ეს. ეხლა დავროლოთ მესამე ფრვითი. ხო, მესამეს ვროლავ, ხო? და მიდი რომ წავედი ხო და დარქი დააგდო. სთორ. მოვიდა ჩვენი აკაუნტის დროც, ამ ვიდეოები სადაც ვიღებთ, მაგ აკაუნტზე იმავშვებით, ვროლავთ ეხლა ფრვითს და ვიდეოებს სადაც ვიღებ, მაგ აკაუნტზე დავროლე ფრვითი და დააგდო ბუმ. მეორე ზღვის აკაუნტით ვროლავ ეხლა ფრვითს. პირველ ზღვის აკაუნტითაც დავროლავ, ოღონ ეხლა მეორე ზღვის აკაუნტით ვროლავ და დაიმონდი. შემდეგი აკაუნტით ვროლავ. მიდი, რამე კაი დააგდე ბიჭო, მიდი, ლაითი. ნუ ნორმალურია. აი ამ აკაუნტზე ლაითი. შემდეგი აკაუნტის დროა, ამას ბარემ ამ ძალას რომ მოვიტანოთ, რა იცი, რა ძლიერი დამიგდოს. და ეხლა მართლა ხო ძლიერი დამიგდოს. და ყველაზე ძლიერი ფრუიტი დამიგდო ამ სუფრაში. ბომბი რა არის ჩემი? შემდეგი ფრუიტის დროა. მეგობრებო, თქვენ უნდა გამოიწერეთ და დალაიქეთ, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები, რადგან ამ იმეებში დიდი დრო იხარჯება, იმიტომ რომ არც ერთი აკაუნთი არ იყო აკაჩული, გონი, პირდაპირ ცოტა იყო აკაჩული და მაგის გამო გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო. შემდეგი ფრუიტის დროა. რენდომ ფრუიტ და ბი მითი სმოუკი. შემდეგი აკაუნტისაც ვროლავთ რენდომ ფრუიტ ბი და ამ იმაზე გონი ბომბი დავარდა ყველაზე ხშირად ჯერ ამ ვიდეოში. შემდეგი ფრუიტის დროა და ეხლა ვროლავ მესამე ზღვიან აკაუნტზე. მესამე ზღვიან აკაუნტზე დავროლავ სამი თუ ოთხი, აღარ მახსოვს რომ და რამდენს დავროლავ. და 1 2 3 და სპრინგი დააგდო. ეხლა გონი მე 12 დავროლე, აღარ მახსოვს მე რამდენი ფრუიტი დავროლე. გონი მე 12 თუ მე 11. შემდეგი აკაუნტის დროს მოვიდა მეგობრებო. ჩემ ნამდვილზე დავროლავ, ამას მერე ალბათ. კაი, შემდეგი აკაუნტის დროც მოვიდა, ამას იღებს ფრუიტი. 422 000 და ვნახოთ რას დააგდებს. 3 2 1, მიდი რამე კაი. ყველაზე მაგარი, რო გადი ეს ახლა? პირველად დავაგდე გონი ამ აკაუნტზე კი არა ვინმე. ეხლა ამ ვიდეოში გონი პირველად დავაგდე, გონი არა, პირველად დავაგდე. ეხლა შემდეგი აკაუნტის დროა. მეგობრებო, ისევე ვაგრძელებთ. ეხლა ისევ იმ აკაუნტზე შემოვედი. მაგ აკაუნტზე ფული არ ამიგროვებია და რაებიზეც მაგებზე დავროლავ და მერე კიდე დავაპაუზებ და იმას ვქნავ, ხო? და ვნახოთ აქ რას დავაგდებ. აუ, 19 წუთი ყოფილა. მე მგონა მომდიოდა და სხვა აკაუნტზე გადავალ და დაგვიბრუნდები. ანუ ვნახავ ეხლა მეგობრებო, აქ თუ მომდის ფრუიტი, კი არა და მომდის კი არა და თუ დრო გავიდა ვნახავ და აქ 17 წუთი დარჩა. გავადროო და დაგებრუნდებით. ვაგრძელებ მეგობრებო დაროლვას და ვნახავ ეხლა თუ გავიდა დრო, კაი იქნება. იმედია გავიდა დრო. 3 2 1 ბი და გავიდა დრო და დავაგდეთ დაიმონდი. ერთ აკაუნტზე ვერ დავბრუნავ თუ არ ვიცი ამდენზე ფული ვეღარ მოვასწარი აგროვება და თუ ავაგროვებ ვიდეოს ვნახავთ. კაი, ვროლავ შემდეგ. ვროლავთ შემდეგ აკაუნტზე კიდე. და რაბერი. ეხლა აქ დავროლოთ ისევე. 1 7 ბი და სპინ. რა სპინი ხო? არა. მეგობრებო, ეხლა ვროლავ ამ აკაუნტზე, ვიდეო სადაც ვიღებ კიდე. აგე ამაზე ვიდეოს რო ვიღებ. მოდი ამ აკაუნტზე ვაფშე დავროლავ ერთხელ კოდით, იქნება კოდით რომ მიმართლოს. ვიმე. ეს იქნება და კოდით რო და კაი დააგროს. ეხლა ამაზე კოდით დავროლავ. და ფლეიმი. მეტი არა მაქვს. და მაქვს. კაი. ეხლა შემდეგი აკაუნტის დროცა. მეორე რატო ჩავუშვდი? კაი, შემდეგი აკაუნტზე ვროლავთ 3 K I have 5 და ამაზეც ფლეიმი და მოდიჩი. აბა ამას დავდროპო. ეხლა ამაზე დავროლოთ 5. Random 5 და dark. ეხლა შემოვედით ამ აკაუნტზე და ამ აკაუნტზეც დავროლოთ. რა ვიცი, ეს როლი ამას იქნება უფრო კაი ხუთი დააგდოს მეთქი. და მოდი ლაითი. ნუ არა ვიცი ნუ. უი არ მქონია. ვროლავთ შემდეგ აკაუნტზე ეხლა. ამას ვესვრი. აი ეს იქნება კიდე კაი 41 და 33 მრჩება ამას რო ვიყიდი ფული. ბომბი რა ხშირად ვარ. ყველაზე ხშირად გონი ბომბი დავარდა. და მას კიდევაც. მეგობრებო, ჩავწერეთ კოდი. და აბა რას დააგდებს? მესამე ზღვაზე ვროლავ ხო. დაიმონდი ნუ ჩემ. ეხლა შემდეგი აკაუნტის დროა დავროლოთ რო იცი. და ნახოთ 13, 33 და 700 ხის იმენა ზუსტად იმენა ცოტა გამრჩება. აი ეს. ესეც შევინახოთ და ესო. მოკლედ დღეისათვის ეს იყო, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ რომ არ გამოტოვოთ მომდევნო ეპიზოდები და კომენტარებში დაწერეთ კიდე გინდათ თუ არა გადავიღო ესეთი ვიდეოები და ხო ამ ვიდეოში ძალიან დიდი დრო დაიხარჯა საათები და თქვენ სულ რაღაც 8 წუთში ნახეთ და ამიტომაც გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.